გიორგი შალუტაშვილმა სპექტაკლი აკაკი წარადგინა ერთმოქმედებიანი სპექტაკლი აკაკი წერტლის ცხოვრებიდან საზოგადოებისთვის ნაკლებად ცნობილ დოკუმენტურ მასალას ეფუძნება და სხვა შორის სპექტაკლის ჩვენება საქართველოს სხვადასხვა რეგიონშიც არის დაგეგმილი დეტალებზე სიუჟეტში სპექტაკლის შესახებ ნინო დადუნაშვილი ისაუბრებს დედის რჩევებმა პატარა აკაკის ცხოვრება მნიშვნელოვნად შეცვალა. 6 წლის ასაკში ყმაწვილი ოჯახში ბრუნდება და სწორედ აქედან მისთვის ცხოვრების ახალი და მნიშვნელოვანი ეტაპი იწყება. წერა სიყრმის ასაკიდანვე დაიწყო. მოგვიანებით ის გიმნაზიაში სწავლას თავსანებებს და სამხედრო სასწავლებელში მიემგზავრება. გადავწყვიტე მხედრობა, რომ ხელში მეგდო სარდლობა და მოღალატეთ შერაცხულს ბოლოს მიმელო. სიტყვას რომ უფრო დიდი ძალა აქვს ამას სტუდენტობისას მიხვდა. სწორედ მაშინ მის ლექსები ჟურნალ დროებაში გამოქვეყნდა. მოგვიანებით სოფლის გოგონებმა მწერლის ლექსები საკუთარ ხმას მოარგეს და საუბარიც აკაკისეულ ენაზე დაიწყეს. აკაკისეც ისეთივე თავდასხმები იყო როგორც ილიაზე ბერმაღიცო და ის როგორ მოხდა მისი დაქორწინება ბაზილევსკაზე რომელმაც ასე თქვა ფაქტიურად შანტაჟი მოუწყო პატარა გოგომ ალბათ ისიც ძალიან შეყვარებული იყო მაგრამ ფაქტია რამდენი სიმწარე გადაიტანა იმისათვის რომ დაუშვათ გაეკეთებინა და გასაკვირი ეს სპექტაკლში ეს ყველაფერი ვერაფერთვე ჩაეტევა აი მამულიშვილობის ეს უზარმაზარი მატიანე ეს სპექტაკლს ვერ დაიტოს ცაფიროს ხმელი ზურ მოხდო სული ჩამდგმელო მხარეო შენი ვარ შენთვის მოკვდები შენზე დვე მგლოვიარეო ეს გვინდა უთხრა მთელ საქართველოს თუ აკაკი როგორ უმღეროდა როგორ უყვარდა თავისი ქვეყანა და რასაკვირველია ჩვენ ველით იმაყურებლისგან სადაც ამას მივიტანთ ცრემლს და გაღვიძებას იმ სიყვარულისა რა სიყვარულიც აკაკის ჰქონდა და იმ დიდ კაცებს როცა მაშინ მოღვაწეობდნენ უცნობი დეტალები მწერლის ცხოვრებიდან სცენაზე გაცოცხლებული აკაკის ბიოგრაფია პოეტის სიყვარული და ის რაც მსახიობებს სუდად მაყურებლამდე მიეტანათ საზოგადოება აკაკისთან ერთად ილია ჭავჭავაძეს იაკობ ნიკოლაძესა და ბევრ სხვა საზოგადო მოღვაწეს კიდევ ერთხელ გაიხსენებს